ციაზე მინდა გავამახვილო ყურადღება რა. ხო არის 40,000 პოლიციელი და აქედან ძალიან მცირე ნაწილია, ვინც ამ დაკავებებში, ცრუჩვენებებში და ასე შემდეგ მონაწილეობს. ის ვინც სარგებელს იღებს სისტემისგან. დანარჩენები არიან უბრალოდ ის ადამიანები, ვინც ხელფასს იღებენ და მუშაობენ რა, ჩვეულებრივად. უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ წარმოიდგინეთ ეს ადამიანები ამ ადამიანებს ეს პროპაგანდა აჩვენებს, რომ თითქოს ჩვენ ვართ მაგათი მტრები, მაგრამ რეალურად წარმოიდგინეთ, ვინ არის მტერი ამ ქართული პოლიციის რა. ეხლა პირბადეების კანონზე პირობითად რომ დააყენებენ 40 პოლიციელს მანდ და ვიღაცას რომ უნდა დაულუქონ ეს პირბადე, აი ხო ხვდებით, ანუ ვინ არის მტერი მაშინ ამ პოლიციის? მე თუ, რავი, ივანიშვილის რეჟიმი, რომელიც ესე აბუჩად და სასაცილოდ იგდებს ამ პოლიციელებს რა. რეალურად ჩვენ ვიყავით ის ადამიანები, ვინც ყოველთვის ამ პოლიციის ღირსებაზე და აი მუნდირზე და ასე შემდეგ მიუთითებდით და მათი აი წინა პლანზე წამოწევა გვინდოდა, რომ აი ეს საბჭოთა რაღაცა მენტალობა გადაგვეგდო, მაგრამ აი ბიძინა მოატრიალა ეს თლიანად ეს სისტემა და დღევანდელი პოლიცია აქცია იმად, რაც დღეს არის, აი სასაცილოდ აქცია, აბუჩა დაიგდო რა, რეალურად. ამიტომ მინდა რავი ყველა პოლიციელმა გაიაზროს, ვინც აი სისტემის როგორ გითხრა მორჩილებაში არ არის და ვინც სარგებელს არიღებს ამათგან, მინდა გაიაზროს, რომ უბრალოდ აი ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა ის, რომ დღეს ქართული პოლიცია არის იმ აბსურდული სასაცილო კანონების აღსრულებელი, რავი, რა პირბადეებზე რომ მიდის საქმეები და რაღაცა მსგავს სისულელეებზე, აი სასაცილო დაიგდო რა ელემენტარული. აი დღეს ქართული პოლიცია ბიძინა ივანიშვილმა აიგდო რაღაც სასაცილო ინსტიტუცია და ეგ უნდა მაგასაც რომ უნდა რომ აი ქართული პოლიცია რაღაც მილიცია დაქციოს და რომ იყოს რაღაც როგორ გითხრათ, აი მეასე ხარისხოვანი სასაცილო ორგანო, ღიპიანი ტიპების ორგანო, რომ იყოს აი ეგ უნდა ივანიშვილს, თორე ჩვენ პირიქით პოლიცია ყოველთვის გვინდოდა რომ ყოფილიყო მოწოდების სიმაღლეზე, აი სიმართლის სადარაჯოზე და ასე შემდეგ რა, რავი, ჩემ გვერდით ვინც არის, ყველა ადამიანი მაგას ლაპარაკობს და ყველა ადამიანის ინტერესი ეგ იყო, ხო? ამიტომ, რა ვიცი, მტრები ჩვენკენ კი არა, მტრები არიან აი ივანიშვილისკენ მეგობრებო, ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ როდესაც აი ამ არჩევანის წინაშე დადგებით და რომ უნდა გაარჩიოთ ვინ არის მტერი და ვინ არის მოყვარე, დარწმუნებული იყავით, რომ ჩვენ ვინც პროტესტის მხარეს ვდგავართ და ვინც რაღაცას ვაპროტესტებთ, პირიქით თქვენი მტრები ნამდვილად არა ვართ და პირველ რიგში თქვენი მტერი არის ივანიშვილი, რომელიც ესე სასაცილოდ გიგდებთ რა.